ვერ მოითმინა ქალბატონმა ვიოლამ და დაიწყო ისევ იმ ტექსტით საუბარი, რა ტექსტითაც სწორედ ეს რადიკალური ოპოზიცია ომის პარტია ლაპარაკობს. კრემლი, საბჭოთა კავშირი, როდესაც არის კრიტიკა ობიექტური, ჩვენ ყოველთვის ამ ობიექტური კრიტიკის მიმღებები ვართ, მაგრამ როდესაც კრიტიკა არის ლობისტური ხასიათის და ემსახურება მათ შორის ისეთი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, რადიკალური მოძრაობების ხარდაჭერას, რომლის ნარატივი და რომლის მიზანი არის რევოლუციების მოწყობა და პოლიტიკური პარტიები, რომელსაც უამრავი კრიმინალი აქვს ჩადენილი, ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ესეთი პოლიტიკური პარტიების და მათი პოზიციის ლობირება ყოველთვის ჩვენგან კრიტიკის საფუძველი იქნება. თუ ვიოლა ფონ კრამონი არ გააკეთებს მიკერძოებულ განცხადებებს, მაშინ არ ჩვენი მხრიდან არ იქნება ამ შემთხვევაში ამ განცხადების კრიტიკა. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას მოუწოდებს, რომ არ დასაჯოს კრიმინალი და არ დასაჯოს კრიმინალი, იმიტომ კი არა, რომ ის კრიმინალი არ არის. არ დასაჯოს ის, იმიტომ რომ ის არის პოლიტიკოსი. ეს ჩემთვის არ არის ევროპული ფასეულობები და ევროპული ღირებულებები.